პირდაპირ ვთქვათ, რომ ანუ ორი შესაძლებლობაა. განსხვავდება სხვადასხვა წესების მიხედვით და პროცედურის მიხედვით, მაგრამ ეს არის პირველი საარბიტრაჟო განაცხადი. პირველი ამით იწყება, მაგრამ შეიძლება მხარეებმა წადგნენ და პირდაპირ სარჩელი შემოიტანონ, საარბიტრაჟო სარჩელი. ხშირ შემთხვევაში, როდესაც მხარეს ესეთი გადაუდებელი აუცილებლობა უდგას, რომ თუ არ გამოიყენებს უზრუნველყოფას, შეიძლება მისი მოთხოვნა შემდგომ აღუსრულებელი დარჩეს, განაცხადის წარდგენით მარტივად შეუძლია, რომ მოახდინოს არბიტრაჟის ინიცირება და შექმნას ეს პროცედურული შესაძლებლობა. პროცედურული შეცდომები უფრო ძვირად ფასობს ვიდრე სასამართლოში. ზუსტად ჩემი გამოსახედიდან ამ გამოწვევის საპასუხოდ ძალიან კარგი საშუალებაა პროცედურული კონფერენცია და ეს პროცედურული ეტაპი, როდესაც ტრიბუნალი მხარეებს აძლევს რეალურად შესაძლებლობას, რომ სრულად ქონდეს წარმოდგენილი მთელი ის ეტაპები, რაც მომავალში იმ თუნდაც შემჭიდრებულ ვადებში გაიაროს.